მოგესალმებით დადგა სამშაბათ საღამოს ხრისნახევარი მეგახლავართ გიორგი დარასელია. მინდა აუცილებლად მოვიკითხო უცხოეთში მყოფი ქართველი. ყველა პატიმარი მინდა მოვიკითხო და ყველა ჯარისკაცი მინდა მოვიკითხო და არ შეიძლება და არ შემიძლია რომ მადლობა არ გადავთ იმ ადამიანებს, ვინც გაითვალისწინეს და რაღაცა ისე მომილოცა, ძალიან ბევრმა ადამიანმა მომილოცა დაბადების დღე მქონდა და უღრმეს მადლობას მოგახსენებთ კიდევ აქედან და კიდევ ერთხელ აი რაღაცნაირად იმდენად მიხარ აი გამახარეთ რომ რაღაცნაირად აი ვიფიქრე რომ მეთქე აი ქვეყნა ციცოცხლე ღირსკო და აი ესეთი სიკეთე და ბედნიერება თქვენ იქით არ მოგაკლოთ ღმერთმა კიდო და მადლობა ძალიან ბევრისგან ვიგზენი ყურადღება საერთოდ უცხო ხალხი მიგზავნიდნენ რაღაც არ ვიცი რა ძალიან ბევრის ისეთ დადებითი რაღაცები დავინახე რომ რა ვიცი არ ვიცი რა ვერც კი ხსნი ხოლმე ხოლო დღევანდელი ჩვენი თემა იქნება ესეთი რომ ადამიანმა თუ როგორ უნდა აი რა უნდა ქრისტიანმა მართლმადებელმა აი ქრისტესკენ მიმავალმა ადამიანმა რა უნდა გაითვალისწინოს რა დონეზე უნდა დაწვილმანდეს ან არ დაწვილმანდეს და რა არის საერთოდ ჩვენი ცხონების აზრი რაღაცა იარაღები რითაც ადამიანი უნდა ცხონდეს ხო ზოგი სიტყვა ზოგი სასულიერო პირი ასწავლის რომ სიყვარული ზოგი ასწავლის მოთმინება ზოგი მორჩილება რაღაცა და აი ძირითადად რა უნდა გაითვალისწინოს ადამიანმა ამისათვის მოვიყვანეთ მამა მიქაელი დაგულოცეთ ბრეგვაძე თქვენ ხშირად უსმენთ ხოლმე ჩვენი ეთერით მამაოს და მამაო გვეტყვის მამაო აი თუ არის ისეთი მომენტი რომ ადამიანს რაღაცა აი ანუ თავისი ხელმოსაკიდი ქონდეს ის თუ აი ამით უნდა ცხონდეს აი რაღაც ან მიზანივით ან რაღაცა იარაღი თუ არის ისეთი რაც უნდა აკეთოს ადამიანს იმიტომ რომ სულ ყველა ხა ესე გარეგანად ვიცით სიყვარული მაგრამ აი ამ ეს სიყვარული აი როგორ უნდა სიტყვაზე ადამიანმა გაითვალისწინოს რითი უნდა მიაღწიოს იქამდე რომ ცხონდეს და ასე შემდეგ თუ შეიძლება მომო აი ის ძირითადი პრინციპები რითაც უნდა იცხოვროს ქრისტიანმა, იმიტომ რომ ჩვენთან აიცით როგორ არის მამა, წვრილმანდებიან ხოლმე ძალიან ზოგი რაღაცას აყვება ხოლმე იქ რაღაცა და შეიძლება ძირითადად ისე გამოგეპაროს, რაც ნაღდია და რაც ნამდვილია ხო, რომ თვალწინ ჩაიაროს და ვერ შეამჩნიო, იმიტომ რომ რაღაცა სხვა რაღაცა წვრილმას უკვირდები რა იქ რა და თუ შეიძლება აი მასთან დაკავშირებით. მიესალმები მო. მადლობა. ეს მაყურებლებს მოვიკითხავ ყველას სიყვარულით, იმიტომ რომ ჩვენ პატიმრებს გვიყურებენ. გვიყურებენ უცხოეთში მყოფი ქართველებიც და ძალიან კარგი საშუალებაა ეთერი, იმიტომ რომ ხშირად ძალიან წამყვანი ტელევიზიები დაკავებულები არიან ისეთი თემატიკით, რომელი თემატიკაც შეიძლება ითქვას ხალხმა უკვე ჯერონად იწნია და კარგათაც გაეცნო და ხშირად უფრო რუტინული სახეა უკვე ეს და ამიტომ ასეთი ტელევიზიები, როგორც თქვენი ტელევიზია, ხშირად ისეთ მნიშვნელოვან საკითხებზე აშუქებს თვითონ ცოდნას, რომელიც აუცილებელია კერძოდ მორწმუნემ რო იცოდეს. და მართლა ის ერთ მახსოვს ერთხელ მე უფე კალისტრატი ამბობდა, რომ დღესო ისეთი დრო დადგაო, აქეთ მოდისო ხალხიო მოციქულებთანო და მოციქულები აღარ მიდიან იქით. ანუ ისეთი საშუალებებია დღეს რომ შეიძლება ყოველას მიწვდე ისე რომ სახსეც არ მიუკაკონო. აი დღეს იყო ესეთი სახარება წაკითხული ეკლესიაში რომ მოცხოვრმა როცა გააგზავნა მოციქულები თითოეულ სახში მიდითო და ვინც ღირს იყოს რომ მასთან დარჩითო და სახლიდან სახლად მომიხვალთო. ისე რომ ტელევიზია არის ძალიან კარგი საშუალება თითოეულ ადამიანს სახლზე მიუკაკონო და უთხრა ის რაც მას შეიძლება გაგონილი არ ქონდეს. და მის ცხოვრება შეცვალოს ძალიან პოზიტიური უკეთესობისაკენ. ახლა დღევანდელ კითხვას რაც შეეხება, ძალიან საინტერესო კითხვაა, იმიტომ რომ ძალიან მრავლის მომცველია და მრავალკუთხოვანია. საქმე რა შეა? ხშირად ითვლება ნიჭად, როცა ადამიანი წრილ რაღაცა დეტალებსაც ამჩნევს. და არ არის გადართული გლობალურ აზროვნებაზე და იქ რაღაცა უნიშნელო დეტალები გამორჩება ხოლმე. ამ პირიქით არის, როდესაც ადამიანი მთლიანობას ივიწყებს, მთავარ დეტალს ივიწყებს და მეწვრილმანე ხდება. ორივე უკიდრესობა. ამიტომაც ჩვენ ხშირად ლოცვებში გვაქვს, რომ აი მაგალითად ერთ-ერთი ცნობილი ლოცვა მიხსე მე მიმოწვლელობისაგან. მიმოწვლელობა არის, როდესაც რაღაცა იმდენად დავწვრილმანდები, რომ გავიფანტები ამ წვრილმანებში. და იმდენად გაფანტული ვარ ამ წვრილმანებში, რომ თავი მავიწყდება. და
Cristiani rogoruna iqos, Cristiani iqos qovlis mamtsveli. Qovlis shemtkhovashi unatsdilobdes amas. Sakharebashi daqerilia, rodesats matskhovari amkhels pharisevlebs da mtavar mtsnebebze elaparakeba da mere mianishnebs rom mat rjuli daiqvanes tseretsoze da pitnaze da asetruliman rameebze. Magram ikve shenishnos matskhovari. Ese ger ar saxsruleba da igi ar datevebat. Eseits unda shegesrulebinato da isits ar unda dageviqebinato. Ro tviton mtlianoba da srulqopileba romiskenat tvitoli kristiania moçodebuli gulisqmobs ro ar tsrulmanebshi tsrulmanebshits kargat garkveuli iqos da mtavarits ar dakarkves. Mara ra ari adamenis ukidrosoba, adamenis ukidrosoba is ari rom itqvis ro ai me mtavari radgan maqs tsrulmanebi agar mainteresebs. Da is mtavari romel zustat am tsrulmanebisgan shedgeba zustat ai guls amouqebs am mtavars shignidan. Am pierdut are. Caipante va își trulma nebșu, își trulma nebi, riscui să tăiem. Tauri să tăiem, și să uite câteva. Ho, ai susținut asta. Da, amitom, ce nu găsesc ori de diu care drăsă băhul. Da, am știut că și radganesti tân temari, zalian globaluri de am regulat momțueli, rogorzul cartulă cei le va iti codnen. Ac concretul tematica supranicionalova. Tu că tai concretul temașii, da, am concretul temarul. Să gaișleva. Raigul scrie la concretul temei smirma, metrul manevru va da tocat tavari tema. Magalita tavigot tavari tema, sarcinul e bisagitri, sarcinul e bisagiareba. Sarcinul e bisagiareba, trodesat cristianul bașemul vitam cu ranaze, tamac cu urma gamoxneli, titones, mcneba i kadagada, amovedru saidum lui vidautova, mac cu urma ratkmonda datova, am saidum lui bisagsul lui bisagsi. Da, este pirdapir, matschoari sanam gardait suleba, sanam tato epskat sobriobas, adzhob saidumlo serobas. Da, saidumlo serobaze adgens ces, da, ambubs, amaschoptit musaxenebelat cemta. Est esit, ce musaxenebelat, condet, dar da gauizgat. Imitor, ceven, neradskit esebi gaguacinia eclesia și coilari musaxenebeli. Magalitat vixenebt natligebas, vixenebt zolatmashi ro avigot Ierusalimidan Egiptidan gamosulas, vixenebt anu akhali araperi. Kho, chven vixenebt, anu moulenebs, radgan gmerti maradiulia, chven stilobt rom am maradiul sheuertet mis tskhovelunarianobashi, anu is rats gmert moudesgats agasula, istviseba ki ar daukargies mudmivat mashia da, amitom chven ubralot am gaxsenebit Rtsmenas vimtkitsebt, ro chven am ghmertan gvaq urtiertoba. Da am ghmertan unda tsavrdget momavarshi. Anu ghmerti iqo tavshi da boloshi dakhvdeba ufali. Da ai rodesats es mtlianoba rogor tseria, ro zhami aghesruleba, kho? Da qvelaperi miechema im tsertils, romel tsertilisats qvelaperi sheikna da ikneba pasukhisgebloba. Qvelaper am raubaze, da arsobaze. Ai mașină, adamiani, un ahmuchtes, pirnateli, am cola pristinaș. Da, ce n-am ascultat, am spus, Luca Sahareba, și m-am scoarit, am spus, rom, cola perigage, te timisat, visrom, ardabnel des, tkeni goneba, tralobit, tkeni guli, argadapues, cartobas, pita pirarias, Luca Sahareba, și udam zimdeba, ușebita, dam tralobit, tkeni guli, radgano, romo, rodesa cupalimova, și tkeni ușezlot, zekacistina, și zartgoma. Esa ricola zimtavori. Imitor rom adamiani rodesat tsodavs vergebulobs amas shinaganat sulchi ra tsuleba khteba imitor rom adamiani ar aris sulieri da sulier tsulebebs ver atqobs ar aks sulier tvali rodesats magalitat khels moaqrian adamias an ragatsa mashvats amas khedavs imitor rom upro khortsieli tvalit azronebs da kargat itses da itsis ro samqurnalo avro sulier tsodobs is ver amchnebs amitomats adama tavidan ro shes tsoda Codul asmarto este chiar mocuaro, mistuiz gauzhov da, merti. Tavis tavis gauzhov da, miska. Adama tavis tavis gauzhov. Tavis miska, da, verșeam cinia ramovida. Șem cineva, da, ahiere ba misi, uneblie mohtar, o deset mațhuari gamočta. Ro dauzaha, uko șeșin da imhmis, romelce adre uharota. Da, da imala. Mizgan. Romli s-a drehmas rugai gunu da garbo da miske. Anu, is absolut rat sua cația cum ce da miscinaș. Zustat igiu e pasaj igu, ce în Biblia și rodesat
moset se tschadeba upali. Lo gadmovidam taze da ubneba ro armoekaros es khalkhi am taso shen garda o imtoro esen imdenat mzimeni ariano da sustebi ariano da imdenat arasulierebi arian mokdebian fizikuratats. Matsulshi imkhela zrua mokhteba ro khortsi ver gauzlebs. Dghesats es xteba magalita chven sheloba ise shegveshindes ro guli gagvisktes. Da chvenma khortsierma gulma veraitanos sulieri ragatsa azri. Romelits chven informatsii sakhit miviget. Ან შეიძლება ისე გაგვიხარდეს რაღაცა რომ გული გაგვისკდეს მაშინაც. Ამაზეც ვერ გავუძლოთ. აა ისეთ შემთხვევები არსებობს ქვეყანაში. Ანუ რა არის? Არსებობს და ღმერთის გამოცხადებას არის ძალიან დიდი სულიერი მოვლენა. Და ამ სულიერი მოვლენის ატანა არ არის ადვილი. Აქედან გამომდინარე, როდესაც უფალი ეცხადება, აფრთხილებს ხალხს რომ არ მიეკარო მთას. Და როდესაც იწყებს საუბარს თუ რა არის მისი მცნებები, უნდა რომ ეს ხმა მაინც ხალხმა გაიგონოს. Უფალს და ხალხი ეუბნება მოსეს, რომ ჩვენ ამ ხმას ვერ გავიგებთ, ვარ შეგვიძლია. Არ ვერავიტან თუ ამის სმენასო და შენ გელაპარაკოს უფალიო და ჩვენ მერე მოგვიყევი. Ანუ იმდენად უცხოა ხალხი ღვთისაგან, რომ არ ახილვა მისი, არამედ მისი გაგონებაც კი უჭირთ. Და ხედავთ ჩვენ, რომ გაუცხოება ადამიანსა და ღმერთს შორის. Ამიტომ, როდესაც ლუკა მოციქული ლაპარაკოს მეორე მოსვლაზე, სწორედ იგივე ამბობს, რომ უფალი დღეს რომ მოვიდა ჩამოფარებული ხორცით და იქამდე რომ ჯვარზეც გააკარით, ეს აღარ იქნება მეორე მოსვლისას. Მეორე მოსვლისას ის მოვა, როგორც სახარებაში წერია, ფერიცვალე, როგორც ფერიცვალებისას. Რომ ფერიცვალებისას მოცხოვარი ისეთი დიდებით გამოჩნდა, ღრუბელი როარ ჩამოფარებოდათ, მოციქულებიც კი აღარ უძლებდნენ. Და აი საღვთო ღრუბელმა დაიცვა მოციქულები საღვთო დიდებისაგან. Რადგან თვითონაც მოციქულები არ იყვნენ ჯერ განდიდებულები. Და ისევ ამ ცოდვილ მდგომარეობაში არიან. Rașia s-a cumet, tuiton mațcuare, ca perițuale baze midis, aptchileps moțiculeps, aria na kvinmet kvengani, romlebic, ver nahaven sikutil, sanamar nahaven me, didebit mosus. Anu, ce e didebit mosus, upas nahaut sikutil ishendek. Da, ihuden moțicule, romlebic, sikutil am din nahesturo gormova. Aiz ganshoi ba ikneba, amoțiculeps, da, imhalkshoris. Da, ikat, tormedic iarza iguana, samica iguana. Ikat samia morciero. Matat, sweepsat, ca și gaucer de vodă, tam colea prisnahua. Amitom, rodi sa ce-l lapara cu taset nișnolovan sa kithebze. Am de neca idul ce-l arui ca uit gaucitit, kide ucite bitho, harial durat rogada uhedo, dedamica zerari dedamica. Erti tot schalit, erti lia, tel sam paroși, cu dar sam paroși, da, am ragasat titkos da cosmosul, se gim toerși, da cosmosul ragasat kvatahri lepși, sadat, ჩვენ ვაკეთებთ ყველა, ანუ ჩვენ ჩავაბარახ ერთმა სიცოცხლე და სიკვდილი რაღაცა დოზაზე და ჩვენ ვბადებთ ერთმანეთს და ჩვენ მინახავთ ამ სამყაროს, სხვა ვინ ინახავს? Ეს საინტერესო. Ღმერთი საიდუმლოება ის, რომ ჩვენ ღმერთი უხილავად გვეხმარება, გამოგვეცხადა კიდევაც ცხონებაც მოგცა. Მაგრამ ჩვენ ვართ ყველა, ჩვენ უნდა დავრგოთ ის ხეები, ჩვენ უნდა მოუჭირათ ის ხეები, ჩვენ უნდა დავბადოთ ეს ადამიანები, ჩვენ უნდა გავასვენოთ ეს ადამიანები. Ანუ ჩვენ ვართ, ჩვენ სიქით, მაინც არავინ არ მოგცა ღმერთმა, საშუალება არ მოგცა ჩვენ სიქით ან ანგელოზებთან კონდეს კავშირი ან სათ. Იმიტომ რომ ვიცოდეთ, რომ ჩვენ ვართ ერთმანეთს და განსაკუთრებულად შევიყვაროთ ერთმანეთი. Ჩვენ ერთმანეთს ავ. Არა, რეალობაში რას ხედავთ? სამწუხარო რაც არის, რომ აი ეს დაცემულობას აქ მრავალი წახნაგები. Და თავისი ამ წირებით იმდენად დამახინჯებული სახე მიიღო, რომ ყველაზე მნიშვნელოვან ცნებებსაც კი და სახარებაში და ყველაზე მნიშვნელოვან დოგმებსაც კი ჩვენ ხშირად ვირგებთ ჩვენ თავს. ვირგებთ და სირამის ჩვენ რაღაცა მახინჯ ფორმებს ვარგებთ და რა სასაცილოდ არ ყოფნის ზოგიერთებს. ახლა დააკვირდით როგორ რაღაცა. პავლე მოციქული სიტყვაზე ვიძახი ერთ მაგალითს მოუყვა. პავლე მოციქული ამბობს, რომ არ განიკითხო ძმა ჭამისათვის, ვინც ის ძმა, რომლისათვისაც ქრისტე ჯვარს ეცვა. Ანუ მაცხოვარმა ისე შეიყვარა ეს კაცი, რომ ჯვარზე გაეკრა მისთვის და შენ მას ვისთვისაც ქრისტე ჯვარზე გაეკრა, იმისათვის თუ რა ჩაიდო პირში, ამაზე გამოიკიდე და უთხარი, რომ ამდენი კრების წევლა შენ თავზე. ხო? ამაში რა ჩანს? დეგრადაცია. დეგრადაცია ქრისტიანული. რომ არც კიცი როგორ მიაწოდო მარხვის მნიშვნელობა. რომ ნელა-ნელა ის მიიყვანო იქამდე იმ საჭიროებამდე, რისთვისაც არის მარხვა. Და პირიქით, სიძულვილი ახლა გინდა, რომ ეკლესიის სახელით აფრქვიო. Ანუ ირგებ შენ ყველაზე დიდ სიყვარულს სიძულვილად. Ეს ძალიან ძიმე მდგომარეობა. Ან მაგალითად სახარება.
რომელიც დაიწერა ეკლესიის გასამტკიცებლად, ბევრმა ჯგუფმა მოირგო ეკლესიის დასაარსებლად და აბსოლუტურად სხვა დენომინაციები შექმნეს, რომელიც ძირითადად 90% დაკავებულები არიან იმით, თუ როგორ ცუდები არიან ძველი ეკლესიის წევრები და ჩვენ ახლები როგორი კარგები ვართ. Ძველებმა დაივიწყეს ნამდვილი წესი და ჩვენ ახლა ახალი აღმოვაჩინეთ, აგერ ამოთხარეთ და ვიპოვეთ. Ანუ რეალობაში რა ხდება, რომ ადამიანები იმდენად გათიშულები არიან თავარი მცნებიდან, სიყვარულიდან და მისი არსიარესმით, რომ ყველაფერს ხმარობენ, რომ ეს ჭეშმარიტება თავისთვის დაიმტკიცო. რომ რასაც აკეთებენ, ჭეშმარიტები არიან ამ საკითხში. პირიქით კი არ უნდათ რომ შეინანო. პირიქით ნაცხურის მთელი მოწოდება რა არის, შეინანით მოახლოთ და სასწაულებელი. Ამიტომ სინანულის მაგერ ესენ ირჩევენ რაღაცა სიმართლეს. Ანუ რა არის მართლმადიდებლობა? მართლმადიდებლობა არის სისავსე. ეს არ არის მაგალითად სიტყვაზე მე-14 დღის ადვენტისტი, ანუ 50-იანელი, ან რაღაცა კონკრეტული რაღაც ამბავის განზოგადება. მართლმადიდებლობა გულისხმობს ქრისტიანულ ისეთ წიაღს, სადაც ყველა დღესასწაული იქნება თუ მოვლენა უნდა იყოს მართლმადიდებლური გაგების. Მართლმადიდებლური გაგების უნდა იყოს სულთმოფენობა, მართლმადიდებლური გაგების უნდა იყოს მარხვა, მართლმადიდებლური გაგების უნდა იყოს ლოცვა, მართლმადიდებლური გაგების უნდა იყოს ფერიცვალება, შობა, აღდგომა, ამას ყველაფერს უნდა ქონდეს ერთიანი, მთლიანი, სწორი ინტერპრეტაცია. ამიტომაც ამდენი დენომინაციების ზღვაში, ნოიტყვიან და პირდაპირ ტყეში, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს რაღაც სახელი შეგვენ, ერთი სახელი შეგვენარჩუნებინა, რომელიც ძველი ეკლესიის მიდგომას გაამართლებს, მიდგომას შეინახავდა მთავარ საკითხებთან. ამიტომაც აი ამ სწავლებათა ჯგუფს ჩვენ დავარქვით მართლმადიდებლობა. რატო? იმიტომ რომ ოდესაც იყო კამათი სხვადასხვა დენომინაციებს შორის, პირველი და მთავარი იყო ვინ იყო მართალი მათ შორის. ამიტომ ის რომ მე ქრისტიანი მქვია, უკვე აღარ ნიშნავდა მართალს. იმიტომ შეიძლება და მე ქრისტიანი იმიტომ რქმეოდა, რომ ასე მინდოდა, რომ მომეწონა ქრისტიანობა, მაგრამ ჩემი თავით მომწონს და ვერ გავწდი ამ ჩემ თავს და მინდა ეხა ქრისტიანობა ჩემ თავზე მოვირგო. ამიტომ ამ სწავლებათ ერთობლიობას დავარქვით მართლმადიდებლობა. ანუ როცა ვლაპარაკო ჩვენ სისავსეზე და წვრილმანებზე, ზუსტად ეს იგულისხმება, რომ აი სისავსე მართლმადიდებლობისა არის ყველა წვრილმანის მართალი გაგება. და შეუძლებელია ჩვენ რომელიმე წვრილმანი გამოვრიცხოთ. იგივეა სახარებაში. მაგალითად ამბობს მაცხოვარი, რომ ერთი მცირეთაგანიო თუ დაამცირეთო, არ დაგავიწყდეთო, რომ მას თავისი ანგელოზი ყავსო. და ის ანგელოზი, რომელიც ღვთის წინ დგასო, ისო ამაზე პასუხს მოითხოვსო თქვენგან. ანუ ეს ადამიანი ყველაზე უკანასკნელი, რო გონია უპატრონო, არაფრის მქონე, მიტოვებული, ეს მიტოვებული არ არის. ეს არის ცის ზედამხედველობის ქვეშ. მთავარი რაღაცა, აი მთავარი მაცხოვრის, მთავარი ცნებების რაღაცა მოწოდების ქვეშ და არ არის უბრალო პიროვნება. მთელი ცახარობს ერთმა კაცმა და უკანასკნელმა თუ შეინან. აქედან გამომდინარე, სადაც გონია რომ ადამიანს არავინ არ ყავს, მაცხოვარი გეუბნება რომ იმას ანგელოზი ყავს. და ყველაზე უკანასკნელიც რომ გონია შენ ის რა, ის ღვთის წინაშია მისი სამართალი განხილული. და ვინც ამას უსამართლოდ მოექცევა, ეს დაუსჯელი არ დარჩება და პასუხი გაუცემია. დიახ, ძალიან დიდი მადლობა მამაო ესეთ ლამაზი ახსნისათვის. თუმცა მამაო სუეუნები ხოლმე ხა ჩემებსაც ბავშვებს, დიდებს, პატარებს, აი ჩემი მეგობრები ვინც არიან, რომ აი ვიღაცისათვის შეიძლება შენთვის ვიღაც არა ადამიანი იყოს და ცუდად მოგექცეს, მაგრამ ვიღაცა მშობელისთვისაც თუნდაც იყოს ძვირფასი ის და შენ ნუ მოექცევი ცუდად, ხო? ეს მომენტი, იმიტომ რომ მე შემდეგ ერთმანეთისგან არ განსხვავდებიან რა მნიშვნელობა აქვს, ის მოექცა, მეც მოვიქეცი, ხო? და თან მე ისჯებიან მამაო ამისათვის და ამათ გონიათ რომ ეს სამართალი თავი მათი აღსრულებული ის არის, რა ქვია, სამართალია და ამდოს პირიქით ყველას დიდი უსამართლობა არის, თუმცა თვითონ გასცემენ პასუხს და ღმერთს აწყენინებენ და აუცილებლად დაიჯებიან, ხო? ამის გამო და ამიტომ ეს ერთი კიდე ცალკე თემა მამაო, აი წვრილმანებთან დაკავშირებით თქვენ რო თქვით, ხო? ადამიანი მაინც ცოდვილია. ამ წვრილმანებში ადამიანმა როგორ უნდა დაინახოს მართალი, იმიტომ რომ ცოდვილი ვარ და მე მაწყობს ესე და ვერანაირად ვერ ხოიცთ ადამიანთან ღმერთობს ახლა და ადამიანი ვერ არს არ ხრის თავს, აი ამაში მტყუანი ვარ, სამწუხაროდ ეგრე არის ხოლმე, ხო? აი ეს ცოდვილი ადამიანი ამ წვრილმანებში მამაო ვერასდროს ყოველთვის წორ გადაწყვეტილებას ვერ იღებს. რამე იარაღი თუ არის, რამე ის თუ არის, რომ აი სიტყვაზე
იყოს მოწალება გასცეან ილოცო ან რაღაცა რომ ამ წულიმანებშიც დაინახოს წორი მართალი და რაც არის მართმადებული. აი რით უნდა დაინახო? აი რაღაცა ჩვევა არის რომ სიტყვაზე აი თუ გაივლი და გაჭირებულებს დაიხმარები მე სიტყვაზე ამ წულიმანები არის თუ სახარება იქნებოდ ნებისმიერამ სწორად აღიქო ავ და აი დაინახავ თუ აი როგორ უნდა დაინახოს мамо თუ ილოცებიო შეიძლება სწორად აი რამ უნდა მიიყვანო საქამდე რომ ადამიანს ხო ხო გონება ხო უნდა გაუნათოს რაღაცამ და რამ უნდა გაუნათოს мамо Mito ძალიან ბევრი ადამიანი აი დამახინჯებულად ხედავს ამ ყველაფერს ბევრი კი არა ყველა თითქმის რა 98% აი რეალობაში როგორ არის შობას რა უხარია შვილის როცა არის სიტყვაზე 2 წლის ან 3 წლის ის უხარია რომ მაგარი უნივერსიტეტის მოწაფე არ არის ის ხوار უხარია ან ხوار უხარია ის რომ არ არის ვუნდერკინდი ან რაღაცა სასწაულებს ავლის. არა, იმიტომ უხარია რომ მისია და ცოცხალია. მისია და დაიბადა, გაჩნდა, ხარობს და ცდილობს რაც შეიძლება კარგი გაუკეთოს. მშობელმა რომ მე ისიც იმნაირი კარგი გახდეს. ხლა ღმერთიც ასია. ხა ჩვენ რო გონია რომ ღმერთი, იმიტომ ამბობს პავლე მოციქული რომ ღმერთი არაფასებს ადამიანებს საქმით. იმიტომ რომ საქმით ისედაც ვერავინ ვერ გამართლდება ღვთის წინაშე. ღმერთი ადამიანებს უბრალოდ ჩუქნის მადლს და სიხარულს და სიცოცხლეს. ხა შე როდესაც გინდა რომ არ დაწვრილმანდე, პირველ რიგში გულისხმობს არ დაწვრილმანდე შენ თავზე. შე რო გონია რომ შენ ხარ სამყაროს ცენტრი და ყველაფერი ვარსკვლავები შენ გარშემო ბრუნავს და პლანეტები თავისი იმით ასტეროიდები, ეგრე არ არის. რეალობაში როგორც შენ უყარ ხარ ღმერთს, ისე უყარ თითეული ჩვენგან. ამიტომ უნდა იცოდე რომ ღმერთს იგივე სიყვარული აქვს ხის მიმართ რა სიყვარულიც აქვს შენ აქვს შენდამი. აქედან გამომდინარე როგორც კი შენ მოხვალ გონზე და ბავშვობის და როგორც პავლე წერს ყრმობის ასაკიდან გამოხვალ პირველ რიგში რაც უნდა გააკეთო რომ თუ შენ შეგიძლია ვიღაცას ხელი გაუწოდო და ეხმარო სიხარული აჩუქო თუ რაც იქნება ხო გვერდში დაუდგე და უბრალოდ იგრძნო თავი ადამიანთა სხვათაც აგრძნობინო ადამიანთა თავი და რომ აგრძნობინო რომ ცოცხალია და იგრძნო რომ ცოცხალი ხარ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამიტომაც მაცხოვარი ამბობს რომ მე მოვედიო რა თავ სიცოცხლე აქუნდეს მე მოვედიო რომ სიცოცხლე მივცი ადამიანებს სიცოცხლე ადამს რო ღმერთმა ევა შეუქნა პირველად რა პირველი სიტყვა რა იყვირა ადამმა ხო ეს არის ძალიან ამას ეწოდოსო ცხოვრებაო გაიგე ანუ თავარი გაიხარ. ხო, ცხოვრება. ანუ მე ვიგრძნო რომ ცოცხალი არსება ვარ. ისე კი არა რომ სიცოცხლე მქონდეს და ფიქრობდე თავი როგორ მოვიკლა. ამიტომ ადამიანები როდესაც ფიქრობენ რომ ადამიანს აგზნობინონ თავი ცოცხალ არსებად, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ზოგჯერ რა ხდება რომ აი შეიძლება აი მნიშვნელოვანზე კი არ იყო კონცენტრირებული, არამედ ძალიან წვრილმანით აგზნობინო ადამიანს თავი ცოცხლად. შეიძლება ერთი სიტყვა უთხრა, პატა უბრალოდ დაეხმარო, გვერდზე დაუდგე, გაუღიმო, რა ვიცი, რაღაცაზე გააყვე, რაღაც ამოახსნევინო, რაღაცა. აი, მნიშვნელობა რა არის? ან შენი დამოკიდებულება აჩვენო, რომ შენ მას ადამიანად თვლი. და არ ახარ ვიღაცა, რომელსაც თავი რაღაცა გონია და სხვა არ არა. ამიტომ მნიშვნელოვანი აი რა არის, რომ სწორი ხედვა. სწორი ხედვა გლობალურად იმისა, რომ ჩვენ ღმერთმა გაგვაჩინა კაი დავეცით, ვიცით რომ ეს რაღაც დაგვემართა. ამაში ღვთის განგებით ყველა მონაწილეები ვართ და ახლა ღმერთმა ამ მდგომარეობაში რატო ჩაგვაგდო? იმიტომ კი არ გამოგვაგდო 4-დან რომ ან პლანეტებზე რატო არ დაგქტოვა, რომ მე პლანეტარული ომი არ დაგვეწყო ერთმანეთში. ხო? დავიწყედით მე ეს ჩემ პლანეტა ისე, დავცხედით მაინც ეს განმშულო აქ კი არ შეიძლებაოდა რა. პირდაპირ ღმერთმა ჩაგკეტა ჩვენ რაღაცა როიტყვიან ეს ამ სახელით არის დაგვსაჯა რაღაცით. დასჯა რა არის, სადღაც რო ჩაკეტა უკაც, ხო? ციხეში. და ჩვენც ახლა ჩაკეტილი ვართ ამ დედამიწაზე. ჩაკეტილი ვართ წლებში, რომ ამის იქით ჩვენ ვეღარ გავალთ. ამის იქით კარებს ვერ შევაღებთ, გარდავიცვლებთ. ჩაკეტილი ვართ ამ ყველაფერში და რატო ვარ ჩაკეტილები? როგორც მაცხოვარი ამბობს, რომ შევძლოთ ღვთის მცნებების ასრულება. რადგან ღვთისმებების აღსრულება ღვთის დიდებაში უფრო ძნელია. ამას ადასტურებს სახარება და წმინდა წერილი. რომ მცირესაზე და ერთგული დიდზეც ერთგულია და მცირესაზე და ცრუ დიდზეც ცრუა. და ჩვენ რადგან ახლა მოვედით ამ ცხოვრებაში, ახლა ვიწყებთ ცხოვრება, ჯერ ვიზდებით ჩვენ.
Da, Pauli Motskuli, ce am văzut, ce în vart gazrdis proces. Da, sanam, ce în armiu acceut, Cristes, nu, alegoriul atare, Cristes surcopi lasax, rotesat supe, ce am văzut, ali begulebi vicnebi, trogurc adamienebi, manam de ce în gerchi de aravart cu tishate bebi. Ce în gerchi de armiu acceut, timp gumare obastrom, mama ahmerti, tavișul ebi tamahoftes. Amitomac, cu ce în mama, ce în oși, loțua, ai șvilo baru David Bruno, surcopili, v-am poptro, mama ucen romeli harcatașina, țminda e o saheli șeni. Ro, misi saheli ce înși strulat țminda arari. Mitoro ce în arăvar strulat țminda. Mitoro, cerchi de gansastele bise poca și uart. Cerchi de ragață borote sunt leuva și uart. Da, tăi mama ucen sunt una hauhoro, gurari sro, arso, urice în arso bise mogociu, arso baze picrop de ce nu, da, arara ragața. Imaze rat arsebas, arsebis mihmari, rat saieto ce n-ar cucir de bada, ce n-ar sebobas pelikit vneps. Amitom, rotsau la paroco ce n-i șnulova ramize, ai lazim n-i șnulova nisari adamianova. Gaitualistic, nu? Ho, ai rotsau mertmat cua. Knat, kaci, kaci gulisom sa adamians, kaci ce n-i hatat. Art cua, ara kaci uknat ce n-i hatat. Kaci uknat. Amitom, კაცი უნდა იყოს ადამიანი და არა ადამიანი კი არ უნდა იყოს და არა კაცი კი არ უნდა იყოს ადამიანი უნდა იყოს პირველ შემთხვევაში პირველ რიგში და ეს ადამიანობა ზუსტად ღვთისხატება და აი ეს ადამიანობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ცნება ჩვენ შორის და რაც გამეგობრებს ღმერთთან რაც გამეგობრებს ღმერთთან იმიტომ რომ რამდენადაც ჩვენ ადამიანურად ექცევი ადამიანებს ისე ადამიანური ხარ და ისე ღვთისხატება იმდენად ღვთისხატება ხარ ძალიან დიდი მადლობა მამო, თუმცა სამწუხაროდ მამო, ეხლა ეს კითხვაც მინდათ აუცილებლად დაგისვათ, იმიტომ რომ ადამიანებს მამო მართლა აი თვითონ ღმერთისგანაც რაღაცა ზურგი აქციებს ღმერთსაც, ადამიანსაც აქციებს ზურგი და მართლა ყურადღებას მოკლებული ადამიანები ხე ერთმა როგორ მახსოვს ერთხელ მითხრა რომ გაერთო რომ გავდივარ რომ ასანთი არ გამოქვსო სპეციალისტ რომ ხახსო ვეკონტაქტო აი ადამიანები ერთმანეთს ვეღარ ცნობენ, აი კორპუსში ცხოვრობენ და ვინ რომელ სართულზე ვინ ცხოვრობს ერთმანეთს არ ესალმებიან, მამო. ეს აი რისი მომასწავებელია, მამო, იმ რატო ხდება ეს თუ დრომ შეცვალ ადამიანი თუ ამხილა უბრალოდ. აი ესეთი იყო სიტყვაზე 50 წლის წირო იყო ადამიანი და 200 წლის წინ იყო, მამო, უბრალოდ და ამ გაჭირებამდე იმან აი საერთოდ რაღაც დააბღვირა, რაღაცა ისეთი გახადა თუ იყო ესეთი და უბრალოდ ამხილა დრომ და ფარდა ახადა და აი რაც იყო ეს იყო და გამოჩნდა აი არის ორნაირი მოსაზრება, მამო, ადამიანებს ხო ზოგი ამბობს აი გაჭირებამ ნახე ფარდა ახადა მეორე სტილის არის რომ ამბობენ რომ აი დრო მოიტანა და შეიცვალა ადამიანი. აი მომენტში მამა როგორ უნდა იმას ქნა, იმიტომ რომ ხალხს ეთყობა აშკარად თუ დათარდიანებული რო და ჩავდივარ ხოლმე ტრანსპორტში გული მიჩერდება გასაცოდავებულით, აი ყველა თავის ფიქშია წასული, მამო, ყველა თავის დარჩი და შეიძლება აი მისი დარდის გასაღები სადიდოს იცი რომ ელემენტარულ ვიღაცისთვის ერთ ადამიანისათვის იზრუნოს და მისი მთელი დარდი მოიხსნას. Mara ara ეს არ უნდა თხოვნა, მამა, აი თუ შეიძლება, მამა, აი ამ ადამიანებმა რა ქნან, ისე მეწოდებია. Ძალიან კარგი კითხვა იყო, გიორგი. დიახ, ძალიან. თქვენ ძალიან კარგად საუბრობთ, იმიტომ რომ კითხვა იყო, კითხვა იყო გენიალური და რატომ? იმიტომ რომ მნიშვნელოვანი რაღაცა, მე ხშირად გამიგია, რომ რაღაცა ჩვენ გაჭირვებას ახა ეხა და ფარდა და აი ქართველები გაჭირვება ნამხილა. ხო, რა ცუდები ყოფილვართ და როგორ რეალობაში რაღაც ახლა თუ ეს ფარდა აიხადა ხო რეალობაში ჩვენ ვხედავთ ერთ რამეს რომ ჩვენ ძალიან ბევრი რამე ღირსეულად გადავიტანეთ იგივე პატარა გამოვლინებები რო ხდება სხვა ქვეყნებში გაცდილებით მძიმედ გადააქვთ ასეთი შედეგები რა თქმა უნდა ჩვენ ჩვენი სისუსტე გვაქვს სხვა ქვეყნებში სხვა თავის სისუსტე აქვთ მაგრამ ერთი რამეა ეს არ არის გამართლება რა შეა საქმე როდესაც ადამიანებმა შეცოდა და აი ნახეს რომ ფარდა ეხადათ და სიშვლები არიან ხო უფალმა რა გააკეთა პირველ რიგში ჩააცვა კი არ უთხრა სიშვლები ხართო და თითის კი ისკერ დაუწყო ჩვენება ანუ პირველ რიგში რაც გააკეთა ჩააცვა და პირველი შემოქმედი და დიზაინერი სამოსელის იყო უფალი ანუ ხა რა ჩააცვა მე ეს ხშირად მეორდება ხოლმე ცნებებში რომ საძაგელია ღვთის წინაშე კაცი რომელიც ქალის სამოსელს ატარებს და
Segi, cali romelic ca și samusel satareps, rașia sakme. Atunci, de exemplu, amas interpretație mieța, zalien beuri, șirat ca o gebarit, uazroț, magram. Tavar e crașia. Rodisac, parda, ihada, da, da, ahmucitaru, e saruri adamieni, tavar e adamieni, am samkarusi, șișule biarian, da, șerțhunile biarian, irvei și upal maraga, e te da, mati șișule damal. Mati șerțhunile damal. Da, damala zalien magaldonis. Damala iseti lamazis șesamuselit. Romelic mat ghirsebas da ubrunebda. Anu, pirveli șesamuseli iqo uagresat lamazi da uagresat mignebuli. Romelic adasturebda ras. Anu, ra iqo realobashi. Katsro ghmertma chaatsva samuseli. Mis katsobas usvamda khas. Da kalsro ghmertma chaatsva samuseli. Mis kalobas usvamda khas. Da mere jhulshi es gameorebuli ro. Ის სამოსელი, რომელიც ქალს კაცად აჩენს და კაც ქალად აჩენს, ეს არის საძაგელი ღვთის წინაშე. Თორემ იქ ლაპარაკი კი არ არის, მაგალითად, ან ქალის კაბაზე ლაპარაკი, ან კაცის შარვალზე. Აქ ამაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ შარვალი შეიძლება კაცსაც იყოს, ქალისაც იყოს და პირიქით. Ხო? ცოდვაზეა ხო? Აქ ლაპარაკი იმაზეა, რომ კაცი არ უნდა წარმოაჩინო ქალად. Ის სამოსელი, ის სამოსელი, რომლის წირები და ștrihebi, hasus vom stro, esari, kaci da ginda gamocino, kalat, isaac, o două tistine, še, te roca ginda, kaci kalat gamocino. Ono es. Anu, raga keta upama, sirtshuli dama, anu, ce era unaga keta? Rai hoc eula, simiaze, kamis modgmaze, mami șișișișuli ar dama, mami șișișișuli ar dama, este gasa džarol. Ce tu raga sam par da, khada? Ese chiar una gaua că tot rugamul de ordă, vița că trui cartele birațul de copil ordă, uida, am sirțul zrou apcuit. Ese are colegi de dișe ce deba. Ce doa, zutat i kiba deba, sa geli cu tisa. Ce pili că tesuna dau parut. Una od cuatro, ese are sa sirțul, da una gamua storu, te sise, roamit vin mezian iar mi-o agenut. Amitom. Mă gândesc că patriarhul meu zgâge, te-am dat mie moțo de vase, tiro, ragat sa sakit heps, olia pris nu gavit anciuen sa džarot. Iși gamu vas torot. Ar și liba olia pris gasa džaro vebada, olia pris apampula vebase. Imitorom, tavar hirseul obeps ciuen lahat. Ehla, Adam da vom șest soda, am zis dit soda metira unem oftari, ho, misiš tavam aduba gacire sam helat kevilebs. Ho, mar, miuhe da va tamisa. Arăvind argamul care debia imazera, că șișuel tânze, scăpli sertuvit, ho? Arăvind argamul care debia, ma, pieri kichatsves. Eșa creștianuba, ro, șișueli vikaviu da, șemosetum, șieri vikaviu da, ma jamet, ho? Șenul este că, iis mra, iis, coila glahaki da, iisra, tu care agonia, tu coila glahaki, girseula daris, glahaki tu rogor. Zog mai seti sulele chai dina, tavi si sulele gahta glahaki. Ragața uazroba, zogma tamași, tamași, uciahi gacira. Ata si ubedureba ce ai din ema, grama zi agara vin la para, cum s-o garci, șen, glaha giratova. Ak la para, ki ai mazero, șen rogori unda iho, aseta damian istina și rozartkepi. Șen rogori unda iho, tistina și. Adamiani, șen sa se ceaurni li ordit gaci rueba și da, hmert mam gaci rueba și mukheda, tavi si mustit, cu treti tahd gomita, sa tavi zgacirvit. Da, igive una gaga eto șen. Ro, igive adamian suna mihedo im nairat. Anu, ჩვენ რაც დღეს გვემართება, ეს არის რომ იმაზე კი არ უნდა ფიქრობდეთ, ჩვენ რაც უდები ყოფილიყო და რას აეხადა ფარდა. ჩვენ უნდა ფიქრობდეთ, როგორ უნდა გავხდეთ კარგები, იმიტომ რომ დღეს თუ რამე მოხდა, ეს მაინც შედეგობრივია. Არ შეიძლებოდა ფარდა ესე აიხადოს, ეს გამორიცხულია. Ეს არის შედეგობრივი და ეს შედეგიც ყოლას ბრალია, ხო? Ragața ertian, ertat daudet, ce ne ședeghi, arali echlaro, iccalke, vigața martalian, vigața mtroaniari. Amitom, ertatul n-a vibrzolut, am izgamost ore bisatus. E sam tavar. Iehiți, tatu, mamă, ai am situație, acceul Adamianebze, vinți hararist, acceul mamă, is Adamianebi, vitom da Adamianeba, ștebia holme mere. Anu, ragața tau, stau să sunt chicebe holme ro. Ai meho arvar iseti, ai moment, ira, ai me arvar iseti, ai imas ho jobi, ara, nu adame, nu mai dați mule, de rahat să se ihe, ne psi imas rovi, rahat să upromet, dați mus, cam o ihe. Alia s-a interesat, am pus mu ubi, aha, iertet mama,
tazarși i kadaga, talien sa interesora mia, da ganmarte baga, eta auza kisada, mezuri sadam, didari sambavi. Romlevic, Ierusalim, tazarși și uidneta, macholistina și iluces. Da machoari am bubstrom. Rogamovide, nu, ești gamartel dao, da, meore uprogamartel dao. Ese gerti simartli, ahi mata meore simartli. Uprostorat. Harașia sakme. Ori, aci ședi stazarși, Ierusalim și da, itzkap slotva. Ertim didari am bubstro. Pariseveli ru, madlo, ba upalo, meu aravaru, am nairio, ageru karot gaso, am mezveri snairio, pariseveli am bubst. Imitor orgel marhulo pe cuirașio, meriam imitor maceclesia, orgel marhulo da acesa cuirași, imitor loțoai cu locul, merto pariseveli sakme, nu mi-am citat mezveri sinanuli, este cu otrșebati paraschevi, bebraul și cu otrșebati hucevati, hoda. Mocle, ce am întoarat, tau și hirsebevi. Da, mezurem, hirsebe bi smagi, ce am întoarat, tau și codebi, da, mertu ma pati, eu imitor, colea ne-a recodul. Da, ma cu urmat, pa, ima si si martli ar dai, care arată sastrul, eu smagrav. Realul, pa, și es pro, gamartle buri gamo video, es uproba, cu riscul da ima so sulier, gamartle, upro magalia, vider horțeli gamartle. Horțeli ad martali, o pariseve, sulier ad arico martali. Sina nu și. Radzalian s-a interesat, romorce a zgudeliam kada gevas, Echit heva, halsul, gai geto rame, da, kio, mama, gai geto, madlo ba upasor, oara vor timp pariseveli snairio. Ce ce mă zic? Nu, nu, ce gani kit hesi pariseveli, zegi, da, igi, zegi, upravo, sota pariseveli, zic, inda. Da, am uitat, adam je nesco, tu se se marte patraro, ragața, mat scoric ne varu, gamo tu se, zegi, nu, ce ica, uipin, ragața, adgil, supirate, sovi, adgil, se. Cinebași, da. Ai zis, asta este iarna de obicei, Marta, ce rog, Artu Catro, Madlo Baupalor, Arort, este egi, impari se vede snairi. Mama, raunda, crasada mea, maro, ai Cristi Argaicces, Cristi Sronda, i se tiho, sta, mi-ți sronda, imi to, ce ne hvala la para, cu tu, la mama, tu, au Cristi, ja ne bi, ar da mi-l lucra, zi, da, du, ar agat, sada mea, m-a zdau, i ceni, m-a zdau, i ceni, am dus, ara, vine, ara, priseha. Sakartvelos siamaqis dozari qualaze magla aceuli me mgoni ra su araperssat saertot araperss gonia tavi ragats magram sitqaze qualas ragatsa gonia tavi 98% ekha 2% danachene rot mis miqore qualas gonia ris 2% varta mara ra knat khoda tu sheilo momo ai amastan dakavshiebit ra unda knas imitoro es kho gmerts kho tsqis ekhla shero ragatsa gonia sheni tavi kho mes ma ragatsa Samadlot mogabara, da, și eu am ascensat, au zis, e bine, rogoni, e out, mi-au arătat, sau arăta, isa. Ai zis, moment, e hohmest, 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 e Da, ziacem, magram, meore uzoda Adami. Da, Adam sconda uri saheli. Erti tu raguarisa iho, de erti rairkwa. Isiho sahto guarisa, de erkwa tishate. Da, meore saheli conda, a inglisurci, piruel saheli, de meore saheli, gastro, first name, de second name, am gagebit uamup. Anu piruel saheli, saheli da, odeva da, meore saheli guari. Isiho sahto guarisa, magram, erkwa mica. Rado. Tau istau și ruere, dai regulire bine, ești gomareu, varo. Meki var cu tishati, mar, ardama uitschi, sunt mica caur. Dar tu rame și meșala, e greu, dau mic tebi. E sa arna și meșala. Și eșala, da, dau mic da ghidevați. Dar tu aro, hmertma, mica har, da mica mic cevi. Moțul de hmertso, rana ți li sahari kica hodi. Ce nu ori rame i gavi. Hutisați i gavi de mitisați. Tu hutisic nebodi, mica ga hmert de boda, da, și nisce ulic ga hutai brev de boda. Magram, rog, hmert moțcodi, a, și e nisceul, gamit, stam tlianat, dacă ar vezi. Igiud gomareu, bat, găsești, ce e nargușul, ce e nes, mocul, da, mutmivat. Ce e nuicit, rog, tishate biuart, și ne gândesc, nu, martla, didiar se biuart, da, martla, e harod, gada, hedav, sam haroși, martla, amaze, didiar se biuart, ar se vozda, colea peri, ce e nuicit, așe knili, magram, meorem hriu, ce e nravart. Mițam, to e ridar, rog, sa harebaș, e dresu, e matali, ho. Adam este zare conștiu, mate. Rogul nu ai hotiti, mamă. Amitom, ai esorim tgomareu, barul nu dai rus. Magali, tata, antoin de dișeniș nostru, arauis aerios, soduaze gamarjubi siharuli, ampartau nu baș. Ampartau nu bari, rodesat, smevi, gacas,
ჩაგრავ და ვამცირებ ჩემი უპირატესობით. Მაგრამ ჩემ უპირატესობით ვიღაცის მიმართებაში კი არ უნდა ვიყო, ჩემ უპირატესობით ჩემთან მიმართებაში უნდა ვიყო. Როდესაც მე ჩემ თავზე ვიმარჯვებ, ეს უნდა მიხაროდეს. Ამიტომ მე როდესაც ბრძოლის ობიექტი მაქვს ცოდვა, ამ შემთხვევაში უფრო დარეგულირებული ვარ შინაგანად. Როდესაც ადამიანს ვებრძვი მარტო ცოდვაში, მაგრამ პირველივე შემთხვევაში ეს ადამიანი რო შეინანებს, მთელი გული შეიძლება გავწირო მისთვის თავი. Ხო, და ზუსტად ამიტომ მინდოდა რომ გამომეყვანა ცოდვიდან და არსებით ის მიყვარს, ხო? Машина ამ შემთხვევაში მე დარეგულირებული ვარ შინაგანად. Ამ შემთხვევაში არაფერი არ მეშლება. Ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ადამიანში როგორც არის ნათქვამი, არაფერი შემთხვევით არ არის, ამპარტავნობა შემთხვევით არ იღვიძებს. Არა, ვერ გაიღვიძებს ამპარტავნობა შემთხვევით, თუ მასში ეს არ არის. Უბრალოდ ეს არის არასწორი დიდება საკუთარი თავის. Არასწორი დიდება საკუთარი თავის არის ამპარტავნობა. Სწორი დიდება თუ არსებობს საკუთარი. Სწორი დიდება ამბობს მაკარი ანტონი დიდი რო არსებობს. Სწორი დიდება არის ეს. Არსებობს. Სწორი დიდება საკუთარი თავის არის საკუთარი თავის სწორი შეფასება. ხო, მაგრამ უკვე საკუთარი თავის დიდება უკვე არასწორია, ხო, ქრისტიანულად? არა, საკუთარი ეს ძალიან სადაო თემაა. არ არის სადაო თემა. საკუთარი თავის დიდება ძალიან კარგი. აი ხა მე მოვდიდებ მაგალითად საკუთარ თავს. სწორად როგორ შეიძლება ქრისტემ ჩამიტვალოს ეს? ყველა ერთმა შეიძლება რომ ჩამიტვალოს იმას რომ მე რო ამბობ, აუ მე გიორგი დაასელია. კი, იმიტომ რომ აი მაგალითად, როდესაც შენ დაამცირებ არასწორად შენ თავს, ცოდვა, კაცი პატივსაშინა იყო და არაგულის ხმაყო, ბაძვი და პირუტყვი და მიემსგავსო. ხო, მაგრამ გულის ხმაყო შენი თავის სწორი დიდება რა არის? შეინარჩუნო ადამიანობა. შეინარჩუნო კაცობა. იცოდე რომ კაცი ხარ და ამ დიდებას უკან არ ჩახვიდე. ეს დიდება გეჭიროს. ანუ მე თუ ცხოველს ვემსგავსე, ჩემი დიდების პატივიდან გავდივარ. ჩემი დიდება არის, ჩემ თავს ხედავდე სწორად, ვაფასებდე სწორად და ამ დიდებას, ამ ღირსებას უფრთხილდებოდე. ამიტომ არის, როდესაც ჩვენ ამბობთ ღირსეული ადამიანი, ვის გულის ხმობთ? ადამიანი, რომელიც ადამიანურ პატივს უფრთხილდება. მაგრამ მე თუ გადავედი და ცხოველურ რაღაცა გავაკეთე, ჩემი პირველ რიგში ჩემი დიდება შეურაცხყოფა. აი, როდესაც ჩემი დიდება გადაცდება საზღურებს და სხვის საზღურებს დაარღვევს და სხვის დამცირებას დაიწყებს, ეს უკვე არის ამპარტავლობა და ცოდვა. მამაო, ცოდვილ ადამიანს თუ შეუძლია თავისთავად ადიდოს. ცოდვილ ადამიანს თუ შეუძლია. ცოდვილ ადამიანმა უნდა იცოდეს თავისთავად ღირსება, რაში არის დიდი და უნდა იცოდეს რაშია გამოსასწორებელი. ხო, მაგრამ ცოდვილი ადამიანი ხა დიდებას ხო ვერ გამოიწვია? არა, დიდება არაპარტიული გაგებით, ხა ჩვენ შეიძლება სიტყვებში ვიმოგებთ ერთმანეთს. შეუძლებელია ადამიანმა ვისაც ვინც თავისთავად გათვალე მეორე კითხვა ხო? ხო, ვინც თავისთავად მე ვიცი ასე გათვალე, იმიტომ რომ ყველა ცოდვილია და ფიზიკურად ხა ცოდვილი ადამიანი თავისთავად ვერ ადიდებს, იმიტომ რომ ცოდვილი ხარ და ფიზიკურად, ანუ აქ უკვე დავშორეთ ერთმანეთს, მაგრამ ეგ არაფერი მინიმუმია. ცოდვის დაძლევა უკვე ნიშნავს დიდებისკენ წასვლას. ხო, და ცოდვას ხა ვინძლებს, მამა? აი, გამორიცხული ხა ამ ქვეყნის ცოდვა როგორ არის? სახარებაში წერია. ჩვენ პირველ სადღერძელოსაც დიდებას ვიძახით ღვთისას. წერია სახარებაში, იმაში 60 ქულოში, რომ ყოველთა შეცოდეს და მოაკვდე ღვთის დიდებას. ყველამ შეცოდა ღვთის დიდებას და აკვდე. ადამიანს ეს ღვთის დიდება ჰქონდა. ამ ღვთის დიდების დაბრუნებისათვის ვიბრძვი მე ცოდების წინააღმდეგ. და პირველ რიგში როცა მე ცოდვას ვებრძვი, ჩემ თავს ვადიდებ. და როცა წერია რომ ღმერთმა გადიდოს შენო, ხო? და ნუიქები თავითვის ეს გულისხმობს რას, რომ არ გავცდე ჩვენ საღვთო დიდებას, არ ვადიდოთ ადამიანურად თავი. ჩვენ თუ ეხა ჩვენი თავი პარტიის რომელიღაცა წევრივით ვადიდეთ და კონკავშირულად, ეს ეხა რა თქმა უნდა ცოდვა. მაგრამ ღვთაებრივი დიდებით ადამიანის დიდება რას გულისხმობს, რომ ღვთაებრივი თვისებებით დიდება ეს კაცი. ღვთაებრივი თვისებები რა არის? აბსოლუტური სიმდაბლე. აუ, სიმდაბლე. მერე სიმდაბლე. ესენ ერთმანეთს ოიწინააღმდეგე, თანდაბალი ხარ, თანადიდებ შენ თავს. აი ამის ბალანსი გამორიცხულია ცოდვილ ადამიანში. ამპარტავნული დიდება, ამპარტავნული დიდება არის აბსოლუტურად სხვა დიდება. დიდება უკვე თვითონ სიტყვა არ არის. დიდება ეს არის ღირსება. დიდება არის ღირსება. აი ეს შეცდომაა, ეს გაგება თვითონ სიტყვა დიდებაში. მე რო გამაჩინა ღმერთმა მეფედ ცოცხალი არსებებისა, ეს მადიდა მე მათ წინაშე. აი მადიდა. და ეს დიდება მე თუ არ შევინარჩუნე და მიმემსგავსე ცხოველებს, არა, ეს პატივი მე დავკარგე. ამ შემთხვევაში მე ჩემ დიდებაზე უარი თქვი და სწორედ ეს დიდება მეთვლება ცოდვა. ცოდვა რა არის? როცა ადამიანი თავის დიდების საწინააღმდეგო მოქმედებას ატარებს. და ამიტომ ახლა აქ ცოტა ტერმინებშია როგორც ხედავ, გაუგებრობა. დიახ, ცოტა სხვანაირი ტერმინებია. სიტყვა ამას აბსოლუტურად გასასწორებელია, რომ
როდესაც ამბობს უფალი, რომ იყავით წმინდა, როგორც მამა თქვენი ცათა წმინდარს, და გადიდოს თქვენ უფალმა, დაიმდაბლეთ თავი და ღმერთმა გადიდოთ. ეს რას ნიშნავს, რომ ადამიანს თავის დიდება ეშლება, თორე განასადიდებელი არ არის. Ai arăstori dideba, Damiani sa scoaramia, da, stori dideba, absolut, da, scoaramia. Stori dideba, stori dideba, razguri. Droga, da. Stori dideba, guri scop, stori. Me am dideba și mi-am dat moide scoila. Simul cu svetul sa, zalien care găsit, oare are stori dideba. Stori dideba, roța, coila episcopos, sunt aici, os episcopos, coila. Coila, sunt da, coila, sunt da, coila, coila, sunt da, coila, coila, sunt da, coila, Mai ți mamă, Adamian, mai ți debas, mai ți ți-aș iuna mi-a acțios. Ac di debarari, ha ho, anu, ho, la varianci, ac arunda i hoditi. Imitoru Adamian, ce mi ți-ul di debas, iar la parac. Ho, anu, zeci ul di debas, la parac. Ce ul la parac, zeci ul ca se ul obi di debas. Mama, rei stru gagu, ca să mamă, e ho te vesti, o risa mi si tu, aut harit, ce vei tu mi se, te ratui sebe pe un la conț. Adamian, sro, ai Cristian la tiț, ho, o risa mi imitoru. Zogi mama, o isi, arike, zogi este, da, mi imitoru, da, tu e înghetu ca timi sa, ai o risa mi tu ari, ai, tan perib zande, bi, da, ai tu ari, ragața, ragața iseti. Ce va romeli sunt de aici, de mama, ori ai se imat gehoțe, tu e, tu e, Adam, ia neps. Ce tot tu iese? Hai, coala pse tot ca gartie neba, gram. Coala zemniș nu lovani, mi-e mai în spicro pro, e zalien care ghiț neba, argau că tu scoasi racine argine gaghetu. Ce intau tu tu ginda, tsuneba, coala stui tsuneba ginda, ce intau tu tu ginda, sicorul, coala stui sicorul ginda, ce intau tu ginda, cargi, coala stui scargi ginda. Vinci la sucete, stau și stau sucete, scho. Scai, hai, ძალიან დიდი მადლობა, მამო, უღრმესი მადლობა, ძალიან კარგი საუბრისათვის. Აი, უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ იმ ადამიანებს, აუცილებლად მინდა მთელი, არ ვიცი, მთელი სამყარო გრიპმა მოიცვა და ბავშვები მინდა მოვიკითხო. Აგერ პატარა მათიკოს აქვს ბატონები, ყველა მოიხსენია, თუ შეიძლება, ჩემი ბავშვები აჩი, რავი, ნიკა, რავი, ყველა ლაშა, იმიტომ რომ ძალიან ცუდ დღეში არიან და რა ვიცი, გრიპი, რაღაც სიცხეები და ასე შემდეგ და ბედნიერება და სიხარულს გისურვებთ ბავშვებო და ყველაფერ კარგს გისურვებთ რა. Კარგად ძანდებოდეთ, მე გახდით გიორგი დარსელი, სამშაბათს დაგიბრუნდებით სამცხეო დრო გაგვიქცა, სამშაბათს დაგიბრუნდებით საღამოს ცხრის ნახევარზე, ისევ მამა მიქაელი გახდა ჩემი სტუმარი, მამაო ძალიან დიდი მადლობა ესეთ ლამაზ საუბრისათვის და ვერ მოვასწარი სამცხეო გაგვეშალა ეს თემა უფრო კაი იქნებოდა, მაგრამ არაუშავს სამშაბათს საღამოს ცხრის ნახევარზე დაგიბრუნდებით დროებით.